საჯარო სკოლების დირექტორებს თანამდებობაზე ყოფნის 6-წლიანი ვადა ამოეწურათ. განათლების და მეცნიერების სამინისტრო დირექტორების შესარჩევად, ვიდრე ახალ კონკურს გამოაცხადებს, სკოლებს დირექტორის მოვალეობის შემსრულებლები მართავენ. Გორის მუნიციპალიტეტში 40 საჯარო სკოლიდან 34-ში განათლების სამინისტრომ მოვალეობის შემსრულებლად სკოლის დირექტორები დანიშნა. Ხოლო 6 სკოლის შემთხვევაში დირექტორების ნაცვლად მოვალეობის შემსრულებლები დირექტორის მოადგილეები გახდნენ. ესენია ხიდისთავის, კრის, ერგნეთის, ბოშურის, ფხვენისისა და კარელეთის ნომერ 1 საჯარო სკოლები. დირექტორები, რომლებიც ახალი კონკურსის გამოცხადებამდე მოვალეობის შემსრულებლად არ გადაიყვანეს, განათლების და მეცნიერების სამინისტროსგან ახსნა განმარტებას ითხოვენ. ყოველგვარი ახსნა განმარტების, ყოველგვარი საფუძვლის გარეშე მოხდა ისე, რომ არ გადამიყვანეს მოვალეობის შემსრულებლად. Მე მაქვს ერთი შეკითხვა. Საქმე, რომელიც მიყვარს, რომელსაც ვაკეთებ მთელი გულით, კეთილსინდისიერად, და ვსარგებლობ უდიდესი სიყვარულით და პატივისცემით თემში, სასკოლო საზოგადოებაში, ჩემს მოსწავლეებში პირველ რიგში, მინდა აღნიშნო, რატომ არ მოხდა მოვალეობის შემსრულებლად გადაყვანა, რა კრიტერიუმებით იხემძღვანელეს და რატომ მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება. Რომ მაგაც უყოლას ესე იგი ამოეწურათ ვადა და წავიდნენ და გააგრძელონ ან მასალულად, ან ხელახლა იყარონ კენჭი სხვა სკოლებშიო. აი ეგ არის პასუხი. მიზეზი, მოტივაცია, რატომ? აი რა, წარმოიდგინე, გორის რაიონში 18 სკოლას ყავს დირექტორი, რომელსაც არ აქვს სერტიფიკატიც არ აქვს. და 7 წელიწადი, 6 წელიწადია მუშაობენ შემსრულებლებად. მე რატომ არ უნდა გამეგზელებინა 5-6 თვე? ეს ვერ გავიგე და მოტივაცია არ მომიდა ეს რაღაცა, რომ რატომ?